ქალბატონთიდან ძალიან დიდი მადლობა ესეთ დაკავებულ განრიგში ჩვენთვის დრო რომ გამონახეთ და თუ შეიძლება თქვენს ვიზიტზე გითხარით. დიდი მადლობა პირიქით მოწვევისთვის. ჩემი ჩამოსვლა ბევრი მიზეზით იყო გამოწვეული, ზოგადად ხშირად ჩამოვდივარ ვაშინგტონში იმის გამო რომ მგონია რომ ჩვენმა პარტნიორებმა უნდა იცოდნენ სრულად ყველაფერი რაც ხდება ქვეყანაში, მათი დახმარება გვჭირდება, მათი თანადგომა ისე როგორც ყოველთვის 60 წლის განმავლობაში. შესაბამისად, ეხლა ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი მომენტი იყო სააკაშვილის და ობამას შეხვედრის გათვალისწინებით. ჩვენ შევეცადეთ, რომ ალტერნატიული პერსპექტივა გვეჩვენებინა ვაშინგტონისთვის. ყველგან, სახელმწიფო დეპარტამენტში, კონგრესში, სენატში. შეხვედრების დროს ვაწვით ინფორმაციას, ვაძლევთ დოკუმენტურ მტკიცებულებებს, ყველა იმ პრეტენზიის, რაც ჩვენ გვაქვს ხელისუფლებასთან მიმართებაში და ვცდილობთ ყველაზე მთავარი რაც არის, მობილიზაცია გავაკეთოთ აზრის სამართლიანი არჩევნებისთვის. პასუხი როგორი გაქვთ მათგან? ამჟამად ჩემს აზრით ძალიან ხშირად ამ შეხვედრებზე სალაპარაკო ბევრი არც არაფერი აღმოჩნდა, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან კარგად არის ვაშინგტონი ინფორმირებული ყველა იმ ბოლო პრობლემის შესახებ, რაც ამ 4 თვის განმავლობაში შეექმნა ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებას ხელისუფლების პასუხისგებლოს აქციების გამო. პრაქტიკულად ყველაფერი დაწყებული ბატონი ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევით და დამთავრებული კანონებში ცვლილებებით დეტალურად იცის იმ ხალხმა, ვინც მუშაობს საქართველოს. ახლა ობამა სააკაშვილის შეხვედრას მინდა მაგაზე ვისაუბროთ. როგორ აფასებთ თქვენ? მე პირადად, როდესაც ამ შეხვედრის შესახებ გავიგე, დაახლოებით 2 თვის წინ იყო, როდესაც აქ ვიყავი და მითხრეს, რომ შეხვედრა ეგეგმებოდა, ვიყავი ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ ვფიქრობ, უმნიშვნელოვანეს და უპრინციპულესი იყო სწორედ ახლა ეს შეხვედრა. მნიშვნელოვანი მთავარი გზავნილის მისასწვენად სააკაშვილისთვის, რომელიც სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი მთავარი პარტნიორის პირველი პირისგან უნდა მიეღო მას. ხელისუფლების მშვიდობიანი გადაცემის შესახებ, სამართლიანი არჩევნების აუცილებლობის შესახებ, დამოუკიდებელი მართლმსაჯულების და თავისუფალი მედიის შესახებ. ვუყურერა პრეს ბრიფინგს, რომელიც ჰქონდათ მათ, ჩვენ არ ვიცით რა თქმა უნდა რა მოხდა უვალო ოთახში, თუმცა იმ 7 წუთის განმავლობაში, რომელიც შემდეგ ჩვენ ნახეთ სისპენზე, შეგვიძლია რაღაც დასკვნები გავაკეთოთ. ეს დასკვნები ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ, ვიცნობთ რა სააკაშვილს მისი შემდგომი ინტერვიუებით და მოქმედებებითაც. მე მაქვს განცდა და რწმენა პრინციპში, კიდევ ერთხელ ამბობ, ეს ეფუძნება მხოლოდ იმ შეფასებას, რომელიც იქიდან შეგვიძლია გავაკეთოთ, რა საჯაროდ არის ხელმისაწვდომი. რომ ჩვენ ქართულმა დემოკრატიულმა ძალებმა მივიღეთ ყველაფერი მაქსიმუმი ამ შეხვედრიდან რაც შეგვეძლო რომ მიგვეხო. სააკაშვილმა მიიღო მთავარი გზავნილები პრეზიდენტ ობამასგან და მიიღო გაფრთხილება რომ საქართველოში უნდა მოხდეს ხელისუფლების გადაცემა სამართლიანი არჩევნების გზით. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის როგორ თარგმნა ქართულმა სახელისუფლებო მედიამ ეს პრეს ბრიფინგის ეს ნაწილი. და როგორ დაიდო ასევე ეს ნაწილი სააკაშვილის ოფიციალურ ვებგვერდზე არის ყველაზე კარგი დასტური იმისი რომ ოვალურ ოთახში დიახ იყო საუბარი დემოკრატიის პრობლემებზე აუცილებლობაზე დემოკრატიული ცვლილების და თავისუფალ და გამჭვირვალე არჩევნებს. წინა საარჩევნო კამპანიის კონტექსტში გეკითხებით ახლა ამას, რას აპირებთ იმისთვის რომ თქვა საზოგადოებას დაანახოთ ნამდვილი გზავნილი რა იყო ამ შეხვედრის. იცით რა არის, ეს ძართული საკითხია და ძალიან კარგი და ადეკვატური შეკითხვა, თუმცა ყველაზე რთულად პასუხ გასაცემი. 21-ე საუკუნეში ჩვენ ცხოვრობთ საქართველოში ვითარებაში, როდესაც გვეუბნებით ერთმანეთს არ დამირეკო ტელეფონით, როდესაც მნიშვნელოვანი საქმე გაქვს, არ გამომიგზავნო SMS-ი და მინიმალურად გამოიყენე იმეილი. და ნუ ხუმრობთ ხოლმე, რომ ალბათ მტრედებით უნდა ვატაროთ ეს გზათავარი გზავნილები. ძალიან რთულია საზოგადოებას მიაწოდო სრულად ინფორმაცია არა მხოლოდ ობამა სააკაშვილის შეხვედრის შესახებ, არამედ საერთოდ იმ ამბების შესახებ, რომელიც გინდა რომ იცოდეს შენ მომსახლეობამ, თუ რომელიც მას დაეხმარება დამოუკიდებელი არჩევანის გაკეთებაში. თუმცა ეს არ არის შეუძლებელი. საქართველოს პატარა ქვეყანაა და ბოლოს-ბოლოს შესაძლებელია უბრალოდ ფიზიკურად დაელაპარაკო მის ყველა მოქალაქეს. ჩვენ თუ ვერ მივაღწიეთ იმას, რომ ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერით, როგორც ამ ქვეყანაში, ასევე ევროკავშირში, ვერ მივიღეთ სამართლიანი და თავისუფალი მედია გარემო საწინა საარჩევნო კამპანიის დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ მოგვიწევს ფიზიკურად ყველა ადამიანთან მისვლა და ამ ინფორმაციის ოჯახებში მიტანა. ეს იქნება რთული, მაგრამ ეს არ არის შეუძლებელი. ახლა სტრატეგიაზე მინდა გკითხოთ ამ წინა საარჩევნოზე. სამწუხაროდ არ არის სრული ინფორმაცია იმაზე, თუ როგორი სტრატეგია გაქვთ თქვენ და თქვენ ალიანს და თუ არის ძალიან ფრაგმენტალური და
არასრულო შთაბეჭდილება იქნება. თუ შეიძლება გვითხარით ეს რა სტრატეგია გაქვთ იმ საარჩევნო? საარჩევნო სტრატეგიას რაც შეეხება, ეს რა თქმა უნდა ცნობილი გახდება ყველასთვის, თქვენთვისაც, ქართული ამომრჩევლისთვისაც, ჩვენი მეგობრებისთვის და მოწინააღმდეგეებისთვისაც, იმ დღეს, როდესაც გამოცხადდება ოფიციალურად კოალიცია და როდესაც ჩვენ დავიწყებთ ამ საარჩევნო კამპანიას. გამომდინარე ყველაფრიდან, რაც ქვეყანაში ხდება, ბუნებრივია, ჩვენ გვიწევს ისეთ ვითარებაში მუშაობა, როდესაც ვცდილობთ მაქსიმალურად დამალული იყოს ბევრი რამე იმ კონკრეტული მოქმედებების შესახებ, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ საარჩევნო კამპანიის დაწყებიდან მის დასრულებამდე. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ თინა. ძალიან საინტერესო იყო და წარმატებებს გისურვებთ.